ლიგში შეიძლებოდა თუ არა ამის უფრო სწრაფად განმუხტვა, რისკების შეფასება, უფრო ეფექტურად მოქმედება, აქედან უნდა დავიწყოთ ალბათ და უნდა დავიწყოთ იქიდან, რაც თუნდაც ბოლო 2-3 წლის განმავლობაში ღია ეს ინფორმაცია, ჩავიხედოთ უშრობის სამსახურის სუსის ანგარიშებში ხო, რომელიც ღიაა და იქ პირდაპირ წერია ხო 18 წლიდან მოყოლებული ყოველ წელს მეორდება, აი ციტატაც რომ ავიღოთ, რომ უცხო მტრული ქვეყნების გასაგებია, ვინც იგულისხმება სპეცსამსახურების საქართველოში მოქმედების ძირითადი მიზანი არის და ჩამოთვლილია სამი მიმართულება. ეს არის ეთნიკური და რელიგიური შუღლის გაღვივება, ეს არის ანტიდასავლური ზნობების გაღვივება და ანტიდასავლური განწყობები და ეს არის მეზობელ ქვეყნებთან რეგიონში გასაგებია ხო, ვინც აკვავს მეზობელ და განსაკუთრებით სტრატეგიულ პარტნიორ ქვეყანასთან ურთიერთობის გაფუჭება. ანუ პირდაპირ არის ხო სცენარი, რასაც ჩვენ ხედავთ ბოლო წლების განმავლობაში. იგივე ხო ეს 18 წლიდან მოყოლებული, იგივე შეგახსენებთ, რომ 19 წლიდან იწყება თქვა გარეჯის თემის გააქტიურება, ნეგატიურად გააქტიურება, ხო? 19 წლის მოხსენებას თუ გადავხედავთ, იქ პირდაპირ წერია, ეხა იქ სხვადასხვა მეთოდებია, როგორ მუშაობენ ეთნიკურ უმცირესობებთან, რომ თქვა უცხო ქვეყნის და რუსეთზეა საუბარი. იქ არის სოციალური ქსელები, ყალბი გვერდები, რომელთა IP-ები. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ეს ყველაფერი იყო ცნობილი და ამის შესახებ ცნობილი არა, სქემებია, ცნობილი რომ რომელიც უნდა გაიფანტონ და აი დავასრულოთ მე 19 წლის ანგარიში პირდაპირ წერია, პირდაპირ წერია ყოფითი პრობლემების გამოყენება. რატომ არ ითვალისწინებს ამას? ხო, აი ხა მივდივართ მაგასთან, ანუ ეს ანალიტიკა არის.